საქველმოქმედო აქცია დევნილი ბავშვებისთვის სკოდასა და წეროვანში მცხოვრები 100-მდე იძულებით გადაადგილებული მოზარდი მთელ დღეს თბილისის აკვაპარკში გაატარებს. ღონისძიება თბილისის საქალაქო სასამართლომ აკვაპარკის ადმინისტრაციის თანადგომით მოაწყო. 8-დან 15 წლამდე ბავშვებმა აქციის ორგანიზატორებისგან აკვაპარკში არაერთი სამახსოვრო საჩუქარიც მიიღეს. აი ამ სახით ჩვენ ვცდილობთ მათში დავნერგოთ სიკეთე და კეთილშობილება და ვიზრუნოთ მათ ბედნიერ მომავალზე. დღეის მდგომარეობით ეს პირველი პროგრამა არის აი ამ კუთხით და რა თქმა უნდა შევეცდებით რომ კიდე გავაგრძელოთ. მსგავსი სახის აქციები ხშირად ტარდება ჩვენთან და ყოველთვის ვართ მოხარულები უმასპინძლოთ ბავშვებს. დღეს გაერთობიან აკვაპარკში, ისრიალებენ სასრიალო გორკებზე, ასევე დავპატიჟეთ და ჩვენთან გაუმასპინძლდებიან საკვებით. მთელი დღის განმავლობაში გაერთობიან ჩვენს ანიმატორებთან ერთად გაატარებენ დროს. ძალიან მომეწონა ეს აკვაპარკი, ძალიან კარგია, სასრიალოები არის ძალიან კარგი, აუზები არის ძალიან ბევრი და თქვენც გისურვებთ აქ მოსვლას და დასვენებას.